რამდენიმე წუთის წინ დასრულდა მატჩი, თბილისის მთავარმა გუნდმა დაამარცხა თბილისის უქიმ მერიონი და ამდენ გოლებში მეტოქის კარში ასევე გაიტანე გოლი და თუ შეიძლება რომ შევაფასო დღევანდელი მატჩი, აი მონაწილე ხარ და ერთ-ერთი გამორჩეული ხარ თბილისის ინტერის შემადგენლობაში. დღევანდელ მატჩს იმით შევაფასებ, რომ ჩვენი გუნდი ძალიან კარგად იბრძოდა, პასებიც სწორად ვაკეთებდით და მეორე გუნდიც კარგით იყო. ვუსურვებ წარმატებებს და დიახ, გიორგი, აი ანგარიშიდან ჩანს და მეტყველებს იმას და იმას ამბობს, რომ ძალიან დაჯაბნეთ მეტოქე, ხო? დიდი ანგარიშით დაამარცხეთ და აი რა სიტყვით მაინც თქვენ სიჩქარეები ჩართეთ, ასე ვთქვათ, ხო? და მეტოქემ ვერაფერი გააწყო თქვენს წინააღმდეგ, ხო? თუ შეიძლება რომ ბრძანო. ჩვენ მეორე ტაიმში ცოტა ავჩქარდით, უფრო ზუსტ პასებს ვაკეთებდით და უფრო მეტი შეტევები დავიწყეთ. დიახ და აი მომავალ შეხვედრებში კონკრეტულად, აი რო ვთქვათ, ხო, ინტერს ორს და ასევე მთავარ გუნდს ექნება თამაშები და კონკრეტულად აი რას პირდები აქ დამსწრე მაყურებელს და რაღა თქმა უნდა ტეტელაივის მეშვეობით, თუ შეიძლება რომ ბრძანო. მაყურებელს ვახსენებთ, რომ ჩვენ აუცილებლად მოვიგებთ თასს და აუცილებლად მოვიგებთ. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ინტერვიუსთვის, მე წარმატებებს გისურვებ, კარგად ბრძანდებოდეთ..